მევარტო მახალვაში 27 წლის ფერმერი, ახლა ვიმყოფებით ლანჩხუთის რაიონის სოფელ სუბსაში, გურიის რეგიონში. სუბსაში ჩვენ გვაქვს გაშენებული სადემონსტრაციო ნაკვეთი, სადაც წარმოადგენთ მეტწილად სადემონსტრაციოთ ჩანდლერიჩიშის კაკას, სხვადასხვა სახის ჟოლოს, მარწყს და ასე შემდეგ, რომ უფრო თვალსაჩინო მაგალითი იყოს. იმისთვის, რომ ბიზნესი იყოს წარმატებული, რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანი საინფორმაციო დოვლათის შექმნა და ჩვენ შემთხვევაში საინფორმაციო დოვლათის შექმნა დავიწყეთ ევროპის მაგალითზე, რამე თუ 2012-13 წლის განმავლობაში ჩვენი წარმომადგენლობა იყო ევროპის ქვეყნებში, სადაც მივიღეთ პრაქტიკული უნარჩვევები, ავიმაღლეთ კვალიფიკაცია და საქართველოში დაბრუნებისთანავე დავიწყეთ საკმაოდ მსხვილ მასშტაბიანი ბიზნეს საქმიანობა იმისთვის, რომ გვეჩვენებინა სინთეზი, თუ როგორ შეიძლება ადამიანმა გამოიყენოს ევროპული გამოცდილება ქართულ რეალობაში და რაოდენ მნიშვნელოვანია სწორი აქცენტები გაკეთდეს ევროპასთან მიმართებით, რადგან აგრალური სფერო ძალიან განვითარებულია ევროპაში, ძალიან დაგვეხმარა იქაური გამოცდილება ჩვენ სხვადასხვა სახის თანამედროვე ტექნოლოგიის დანერგვაში და იმისთვის, რომ ძალიან სწორი პროდუქტი შეგვექმნა და გავსულიყავით სწორ შედეგზე. ამ ეტაპზე ჩვენ სადემონსტრაციო ნაკვეთში გვაქვს ჟოლო, რომლის წარმოშობის ქვეყანაც არის, მათ შორის უკრაინა და ასევე ჰოლანდია. სხვადასხვა სახის ჯიშები არის, ასევე როგორც ფრანგული, ასევე ესპანური, რომლის დემონსტრირებასაც ჩვენ ვახდენთ. გვაქვს ამერიკული წარმოშობის ჩანდლერი, ფრანგული წარმოშობის ფრანკუეტე, ფერნოლი, ესპანური პედრო, ეს კაკლოვნებია ძირითადად. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ევროპული გამოცდილება ეს თავიდან ბოლომდე ნიშნავს იმას, რომ შესაძლებელია ქართულ რეალობაშიც დანერგო ძალიან თანამედროვე, ძალიან სწორხაზოვანი, შედეგზე ორიენტირებული სანერგე მეურნეობა და არამხოლოდ სანერგე მეურნეობა.